ზიმი ავატყოფი ღია ჭრილობით. დღედაღამეს ვერ არჩევდა, ფეხს ვერ ხმარობდა, ხელს ვერ ხმარობდა. გამატანენ იმფერის სახლში, რომ გამყავდა. ზოგადად რომ შევეკითხეთ, რომ ამას თუ კარგად ყოფნი ქვია. ძალიან კარგათა და წეიყვანე სახლშიო. ასეთი ექიმი ბათუმს არ სჭირდება. ამხელა თანხა ვიხადე. ამდენი 30 დონორი მივიყვანე. რა არ გავაკეთე? კრედიტები საიდან არ გამევიტანე? ჯერ კრედიტებს ფიქრობ, რით გადევიხადო. არამ თუ სავატყობომ კიდევ ამხელა თანხა მაკის. ჯანდაცვის სამინისტროდანვე ლოდებით რომ რაღაცას რომ ჩვენაც გადმოგხედოს რომ რაფერი ხალხი ვართ მოსული. ამხელა თანხები საიდან ნახოთ და საიდან ძიო? ჯერ არტე საიმის კომისიის დასკვნას ველოდებით. უშენებს უმილაცე გააკეთე ბავშვი ამოიღენ ექსპერტმა. სამართლიანი პროკურატურამ ანალიზები წაიღო და ალბათ ანალიზები გახდება ცნობილი. მე მიმართა ალბათ საპელაციო სამართლის. დაბაიძემ შაგირით გიმიშვა, მე შენ დაგავალემე ქულა მოგეტანაო. მან სახელმწიფო თუ არ მომძანე ქულა მე, მაგანა საიდან უკეთო ქულა? ოჯახში უნდა მიმართოთ განცხადებას. რამდენად მიმართები? სამიმართე, მაგრამ რას მოგწევს ამინი? უნდა მოგწეს თავრობა მიშენ. ჯანდაცვის ყოველ შემთხვევაში მე მოვადგილე ვარ დაბაიძის, ახლა დაბაიძის თქვენ არ მიმართში მე გეუბნები წესი ასეა რომ როცა საჩერდება რეგულირების აგენტოში, სანამ იქიდან ხაღალს ვერ მივიღებ, ჩვენ რაღაც გადაწყვეტილება ხომ უნდა მივიღოთ? ხაღალი უნდა მივიღოთ ოფიციალურად, ჩვენ წერილზე მოვა პასუხი. ჩვენ არ გეუბნებით, ვარ დახმარება თუ არ გეუბნებით? ჩვენ სასამართლო დამდგინდეს ბრალოელობა, ვისი ბრალი არა არის, რამდენად არის შეფასებული ეს ყველაფერი? იმ ექიმს რას უპირებენ? ახლა დახმარება აქამდე რეგულირების აგენტოა რომ მივიღოთ პასუხს. განვიხილავთ, მოვიკითხოთ ყველას, ვის აქ კონტროლზე რა და მივიღებთ რას გადაწყვეტილებას დახმარების მხრივ. მაგრამ ამ შემთხვევაში, როცა ჩვენ არანაირი პასუხი არ აქვს, რა განვიხილავთ?